რამდენიმე დღეა ქვედა საქარაში გურულების უბანში არტეზი ულიჭის მშენებლობის სამუშაოები მიმდინარეობს. ერთი მათგანი უკვე დასრულებულია, ამჯერად კი მეორე ჭის ბრუღვის პროცესია. 18 მეტროზე იყო ჩვეულებრივ ყამირი მიწა საჭრელი. Შემდეგ არის ლიპი, თვლიანი ქვა საჭრელი, რომელიც არის რთულად გასაბურღი და იმის ქვევით იქნება წყლის რაოდენობა. ზუსტად ვერ გეტყვით რა რაოდენობა შემოვა, მაგრამ წყალი იქნება საკმარის რაოდენობით. უბანში, სადაც 70-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს, სასმელი წყლის პრობლემა ყოველთვის ნომერ პირველი იყო. აქ არასდროს ყოფილა წყალსადენის ქსელი. მოსახლეობა სასმელ წყალს წყაროდან ეზიდებოდა. ვიღავი წყარო, წყალზე დამოკიდებული და განსაკუთრებით ზაფხულის თვეები იყო ჯოჯოხეთი ადამიანებისთვის. არის მოსახლეობის რაოდენობა, რომელიც დაახლოებით 9 კილომეტრის იქით იგავდა ამ წყალს. ოცნება იყო სოფლისთვის. წყლის იყო მიმართვების მოთხოვნებიც იყო, იყო შეპირებები, რომ წყალსადენი აღსდგება იქნება, იყო ასეთი დაპირებები, როგორ არის, იყო კაცო, აწუხებდით, ვის არ ვეხვერწებოთ. ახლა წყალი ისეთი თემაა, რომ წყალი აუცილებლობაც არის ოჯახში და ქალბატონები მაინც ყველაზე კარგად ხვდებით ამ იმას, როგორი საჭიროა და ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო ამ პატარაობაში ამ ხრი. 80 წლის ლეილა გურული, რომელსაც ჯამთელობის პრობლემები აქვს და გადაადგილება უჭირს, ამბობს, რომ უბანში მიმდინარე პროექტის განხორციელებით საშვილიშვილო საქმე კეთდება. ამასთან ერთად ხელისუფლების მიმართ მას ერთი თხოვნაც აქვს. ძალიან დიდი პრობლემები ჰქონდა. მე ხეიბარი ვარ, ინვალიდი ვარ და როგორ უნდა ვატარო ასე, როცა ვერ თვითონ ამ აპარატსაც ვებზიდულობ. ერთი ნაბიჯის გადადგმის საშუალება არ მაქვს, უამისოდ. ახლა შემოვდგამ ამაზე, როცა არავინ არ მომეხმარება, არავინ არის იქა და ეს გამიტყდა ეგი აპარატი. ეს ძალიან დიდი საქმე კეთდება, საშვილიშვილო საქმე. ჩემი თხოვნა იქნება, ვინაიდან მე ასე დავრდომილი ვარ და მთელი მოსახლეობა არავის არ გადადის თავზე, ნუ გეშინია სიმდიდრე, არ აქვს საშუალება ხალხს, რომ ამას ვამბობ და ის მთავარი მაგისტრალი ჩამოიყვანონ გზაში და 10 მეტრო იქნება სახლამდე თუ 20, მე ჩვენ თვითონ ჩვენი ხარჯებით შევიყვანთ. არტეზი ულიჭები აღნიშნულ უბანში დაახლოებით 34,000 ლარი ჯდება. როგორც თემის მაჟორიტარი ამბობს, 10,000-მდე ლარი სოფლის მხარდაჭერის პროგრამიდან დაიხმარეს, 25,000 კი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან. ერთი ჭა გაკეთებული გვაქვს უკვე და გვაქვს წყალი და მეორე დამთავრდება ალბათ 2-3 დღეში და იმედი გვაქვს, რომ მთელი ეს გურულების უბანი, ქვედა საქარის მოსახლეობის გურულების უბანი დაკმაყოფილდება სასმელი წყლით. წყლის პრობლემა ჰქონდათ, არ ქონია წყალი, რაც უბანი არსებობს, წყლის გაყვანილობა არ ყოფილა და ახლა გვაქვს დიდი იმედი, რომ გაკეთდება. პროექტის ფარგლებში ჭებთან ერთად 16 ტონიანი ავზის გაკეთებაც იგეგმება. წყლის ჭარბი დებეტის შემთხვევაში სასმელი წყლით გურულების უბანთან ერთად ბარბაკაძეების უბნის მოსახლეობაც იქნება უზრუნველყოფილი. თუ საკმარისი და ჭარბი გვექნა დებეტი, ალბათ აქ ქვემოთ უბანია ბარბაკაძეების უბანი, ბარბაკაძეების უბანსაც მივასწვით წყალს. და დაახლოებით 150 ოჯახი, 150 ოჯახი დაკმაყოფილდება წყლით. კობატუკვაძის თქმით, წელსვე არტეზიული ჭის მოწყობა იგეგმება ნებიერი ძეების უბანშიც. აღსანიშნავია, რომ სოფლის მხარდაჭერის პროექტით ქვედა საქარაში 10,000 ლარის ფარგლებში რამდენიმე მცირე მასშტაბიანი პროექტი განხორციელდა. ამ დროისთვის დასრულებულია ასევე ქვედა და ზედა საქარის შემაერთებელი გზის სამუშაოებიც.